ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. კინოთეატრ კიევში ახალი ქართული კინოს მე-13 ფესტივალი მიმდინარეობს ფესტივალის აფიშა ნარატივით. სესხის ხელშეკრულება ავსტრიის განვითარების ბანკთან და 30 მილიონი ამერიკული დოლარი დეტალები გადაცემის ფარგლებში. Android სისტემაზე მომუშავე მობილური ტელეფონები მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ Google-ის თვალთვალი ნარატივით. 28 ნოემბერია დღეს სამშაბათი და ახალი ანგარიშით ხსნით გადაცემას ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის შემთხვევები მსოფლიო მასშტაბით. გაერომ ქალებისთვის ყველაზე საშიში ქვეყნები დაასახელა, როგორც გაირკვა 2016-2017 წლის სტატისტიკის მიხედვით ქალებისთვის ყველაზე საშიშ ქვეყნად მექსიკა დასახელდა. ამის შესახებ Mumbai Mirror წერს, კვლევის მიხედვით მექსიკის შემდეგ ქალთა მიმართ ძალადობისა და ფემიციდის ყველაზე მეტი შემთხვევა ჰონდურასში, გვატემალასა და ელ-სალვადორში დაფიქსირდა. ეს ის ქვეყნებია, სადაც ქალები ქმრებისა თუ პარტნიორებისგან ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ძალადობას პერმანენტულად განიცდიან. გაეროს ანგარიში წერია, ქალთა მიმართ ძალადობას ხელს უწყობს ფესვგადგმული პატრიარქალური კულტურაც. ლათინური ამერიკის სახელმწიფოებს შორის ადამიანის უფლებების კუთხით მოწინავე ქვეყნები დღეს არგენტინა და ჩილია. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ 25 ნოემბერი ქალთა მიმართ ძალადობის აღკვეთის საერთაშორისო დღედ გამოაცხადა. ამ დღის მიზანია ცნობიერების ამაღლება იმის შესახებ, რომ ხშირად ქალები მთელს მსოფლიოში გაუპატიურების, ოჯახში ძალადობისა და ძალადობის სხვა ფორმის მსხვერპლნი ხდებიან. არა ძალადობას და ჩაგვრას ქალების ნარატივი განაგრძობს მნიშვნელოვანი საკითხების მიმოხილვას გადაცემის ფარგლებში და დღევანდელი სტუმრების ვინაობა ანონსის საშუალებით გავიგოთ. სამშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოკში მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი და სალი სურგულაძე, ესთეტიკური მედიცინის ცენტრის დერმა დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცელ აღიძესთან ერთად. TBC ბანკმა ავსტრიის განვითარების ბანკთან 30 მილიონი დოლარის ოდენობის სესხის ხელშეკრულება გააფორმა. თანხები პირველ რიგში გამოყენებული იქნება მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესების დასაფინანსებლად, რომლებიც საქმიანობენ ტურიზმის სფეროში, ასევე ქალი მეწარმეების მხარდასაჭერად. ავსტრიის განვითარების ბანკი 2008 წლის მარტიდან ფუნქციონირებს და სპეციალიზირებულია განვითარებად ქვეყნებში კერძო სექტორის გრძელვადიან დაფინანსებაზე, რაც იძლევა მდგრადი განვითარების შესაძლებლობას. 7 დეკემბერს პარიზში ფონდის SOS Talents ლაურეატი, პიანისტების საახალწლო კონცერტი და საქველმოქმედო მიღება გაიმართება. გალა კონცერტში ცნობილი ქართველი პიანისტის, იუნესკოს მშვიდობის არტისტის ელისო ბოლქვაძის ინიციატივით და ხელშეწყობით 4 ახალგაზრდა ქართველი მუსიკოსი მიიღებს მონაწილეობას. წელს კონცერტი მე-19 საუკუნის ბონაპარტების ისტორიული სასახლის საკონცერტო დარბაზში იმართება. კონცერტს 200-მდე სტუმარი დაესწრება, მათ შორის სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები, ასევე ელიზეს კულტურის კაბინეტის წარმომადგენლები, რადგან ფონდის შემდეგი წლის კონცერტი პრეზიდენტ მაკრონთან იგეგმება. კინოთეატრ კიევში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ახალი ქართული კინოს მე-13 ფესტივალი მიმდინარეობს. კინოფესტივალის ორგანიზატორია სრულად უკრაინის საზოგადოებრივი გაერთიანება, გეორგია და უკრაინის ქართველთა ასოციაცია იბერიელი. ფესტივალი რეზო გიგინეიშვილის მხატვრული ფილმით მძევლები გაიხსნება, ნაჩვენები იქნება ასევე დოკუმენტური ფილმი მე გადავცურე ენგური, რომელშიც ასახულია ომი აფხაზეთში და ომის შემდგომი პერიოდი. გარდა ამისა, წარმოდგენილი იქნება დოკუმენტური ფილმი ქართულ კომპოზიტორ გია ყანჩელზე. კინოფესტივალს დაასრულებს ფილმი ლუკა, რომელიც აფხაზეთის ომის ფონზე სვანი ქალის ცხოვრებაზე მოგვითხრობს. კინოფესტივალის გახსნას უკრაინის ხელისუფლების, საქართველოს საელჩოსა და სხვა ქვეყნების დიპლომატიური წარმომადგენლები, ასევე ცნობილი უკრაინელი და ქართული რეჟისორები და მსახიობები დაესწრებიან. გარდენ ჰოლში გადავინაცვლოთ, გაიმართება აქ რიგით მეხუთე კატო მიქელაძის სახელობის პრემიის დაჯილდოების ცერემონიალი. ღონისძიებაზე კატო მიქელაძის სახელობის პრემიის 15 ნომინანტი მოკლედ ისაუბრებს საკუთარი საქმიანობის და მათ რეგიონებში არსებული გამოწვევების შესახებ. 2016 წლის გამარჯვებული ეკატერინე სხილაძე კი პრემიის ახალ მფლობელს დაასახელებს. გასულ წელს ეკატერინე სხილაძემ პრემიის თანხა ყვარლის მუნიციპალიტეტის სამსოფელში სამკითხველოს გახსნას მოახმარა. გვახსოვს ეს ფაქტი კარგად, რომლის მოწყობაც თითქმის დასრულებულია და ღონისძიებაზე დამსწრეებს საშუალება ექნებათ ნახონ
სოფელ თივის საჯარო სკოლაში გახსნილი ბიბლიოთეკის პირველი ფოტოები. პრემიის დაწესებიდან მეხუთე წელს ქალთა ფონდმა საქართველოში გადაწყვიტა დაჯილდოების ფორმატი მცირედით შეცვალოს და განიხილოს მხოლოდ ის აქტივისტები, რომლებიც რეგიონებში ცხოვრობენ და საქმიანობენ. და სიყვარულით რუსეთიდან, ანუ რუსი ბიზნესმენების შვილების გრანდიოზული ქორწილების საზღვარგარეთ, რომლებმაც Forbes-ის ყურადღება მიიპყრო და დახარჯული თანხაც გამოითვალა. რა უჯდებათ რუს ოლიგარქებს შვილების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ცხოვრებაში და როგორ აღნიშნავენ მას Forbes-ის სტატიაზე დაყრდნობით დეტალებზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ისაუბრებს, რომელსაც სულ ახლახანს ჰქონდა ქორწილი სხვა შორის და პირდაპირ ეთერში მიულოცავ მას გაბედნიერებას. მადლობა, თუმცა ჩემი ქორწილი სამწუხაროდ არ მოხვედრილა გახსოვს შენი ხარჯები, თუმცა არ განვიხილავთ ამას, რა თქმა უნდა. ჩართული იყავი ქორწილის ორგანიზებაში, მარიამ. კი, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე ჩართული. გადავინაცვლოთ რუსი ოლიგარქების შვილების ქორწილებზე. გვანცა რუსული Forbes-ის სიის წევრები საკუთარი შვილების ქორწილების ორგანიზებას ტრადიციულად საზღვარგარეთ ანიჭებენ უპირატესობას. მაგალითად, ბოლო პერიოდში ორი უმსხვილესი ბიზნესმენის Forbes-ის რიგით 123 და მე-11 ადგილზე მყოფთა შვილები დაოჯახდნენ ცერემონიის ჩასატარებლად. ერთმა ლოს-ანჯელესის დოლბის თეატრი შეარჩია ადგილი, სადაც ოსკარის გადაცემის ყოველწლიური ღონისძიება იმართება. თუმცა $500,000 ყვავილებით გაფორმებული დარბაზი ზღაპრულ ქალაქს უფრო ჰგავდა ვიდრე თავად თეატრს. მეორე მკითხორების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღის ჩასატარებლად ბრიტანეთი და სასტუმრო ლუტონ ჰოუთელ გოლფ-ენდ სპა არჩია. ერთდღიანი სიამოვნების საშუალო ღირებულება კი ექსპერტების აზრით $25-დან $28 მილიონამდე მერყეობს. მარიამ, რამდენად აქტუალური და მომხიბვლელია მათთვის ქორწილების ორგანიზება უკვე საქართველოში, ეს არის საინტერესო. რუსული Forbes-ის წევრთა მემკვიდრეები შესაუღლებლად და ბედნიერების აღსანიშნად ხშირად საქართველოსაც სტუმრობენ. მათ შორის აღნიშნა რესო გრუპის დირექტორთა საბჭოს წარმომადგენლის შვილმა და მიხეილ მახარაძემ ქორწილი, რომელიც 2016 წლით თარიღდება და ლოკაციაც სპეციალურად თბილისი შეირჩა. დაპატიჟებული სტუმრები მასპინძლებმა მოსკოვიდან ორი თვითმფრინავით ჩამოიყვანეს. აღნიშნა ოპერისა და ბალეტის თეატრში წარმოდგენით დაიწყო და რესტორან ფუნიკულარზე გაგრძელდა, ხოლო ეკლესიაში ჯვრისწერის შემდეგ სტუმრებმა ამბასადორის გოლფ კლუბში გადაინაცვლეს. საღამოზე მოსულ დაახლოებით 500 სტუმარს კი ნანი ბრეგვაძე, თამარა გვერწითელი, ვახტანგ აბიძე და ჯგუფი მგზავრები ართობდნენ. მიმდინარე წელს შექმნა და აღნიშნა დაოჯახება ასევე რუსი ბიზნესმენის ვალერია კოგანის შვილიშვილმაც ღონისძიებას სასტუმრო ზილენდმარკ ლონდონმა უმასპინძლა. მოწვეულ სტუმრებს შორის დასახელდა ელტონ ჯონი და მერაია ქერი, რომლებიც თავდაუზოგავად ართობდნენ დამსწრე საზოგადოებას მთელი საღამოს განმავლობაში. ძალიან საინტერესო საღამო იქნებოდა, დარწმუნებული ვარ. საინტერესოა ისიც რა დაჯდა ეს სიამოვნება, თუ კი არის საერთოდ ცნობილი და გახმაურებული. გვანც ასე არ ახმოვანებენ, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ მომღერლის ჰონორარი $3 მილიონ შეფასდა, ხოლო მთლიანი ღონისძიების ღირებულება $4 მილიონად. კიდევ ერთი ქორწილი ალიანს ჯგუფის პრეზიდენტის და ჩეჩენი ოლიგარქის შვილებს ეკუთვნით. დაუვიწყარი დღე წყვილმა მონაკოში, მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ რესტორანში აღნიშნა. მათი ბედნიერების აღსანიშნად კი 100-მა ადამიანმა მოიყარა თავი, რაც ჯამში მშობლებს $205,000 დაუჯდათ მხოლოდ რესტორანი. თუმცა, მიუხედავად ქორწილებში დახარჯული უდიდესი ბიუჯეტისა, საქორწინო ცერემონია არ მხოლოდ წყვილისთვის, არამედ სტუმრებისთვისაც დაუვიწყარი აღმოჩნდა და საბოლოოდ Forbes-ის სიაში გრანდიოზულ ქორწილებს შორისაც კი დასახელდა. დიდი მადლობა, ეს იყო მარიამ ადამია, რომელსაც კვლავ ველოდებით ქალების ნარატივში. საინტერესო ჩართვით და გრანდიოზული ქორწინებიდან მომავლის თაობაზე ვინაცვლებთ. რამდენიმე წამში სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხის გაუმჯობესება ნარატივით და არაჩვეულებრივი სტუმარი სტუდიაში. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სადღეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი $25 მილიონ შეადგენს.
მისი სამუშაო გამოცდილება მოიცავს სხვადასხვა პროგრამებისა და პროექტების მართვას განათლების სფეროში, ბევრი შედეგიანი ნაბიჯი და საინტერესო გამოცდილება სამუშაო ლოკაციებზე, საერთაშორისო განვითარების სააგენტო, ასევე ამერიკული ორგანიზაცია PH International და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მომავლის თაობის სამსახურში. რას ითვალისწინებს პროგრამა და რა მიზნები ხორციელდება პროფესიონალების ხელში, სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი მარინა უშვერიძე ნარატივის ავტორი მოგვიყვება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარინა მობრძანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემებს უნდა დაუთმოთ დღევანდელი ნარატივი და არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის. კი ბატონო, PH International-თან, ასევე USAID-თან თანამშრომლობით დავიწყოთ, ასევე განათლების სამინისტროსთან, როგორც აღნიშნეთ უკვე, როდის ჩაეშვა სამოქალაქო განათლების პროგრამა მომავლის თაობა, რომელიც უკვე აღნიშნეთ და რამდენი სკოლა მოიცავით უკვე, როგორც ვიცი, წლებია მუშაობთ ამ პროგრამაზე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. და ძალიან მიხარია, რომ ქალების საქმიანობას აი ასეთი ემოციებით და ასეთი დადებითი მიდგომებით აშუქებთ. კი ბატონო. რაც შეეხება სამოქალაქო განათლებას, 2010 წლიდან დავიწყეთ ჩვენ სამოქალაქო განათლების პროგრამებზე მუშაობა და თავიდან მოვიცავით 740 სკოლა, ახლა კი 480 სკოლასთან ვიმუშავებთ. საქართველოში არის 2000-ზე მეტი სკოლა მთლიანობაში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სკოლების ნახევარი არის ამ ეტაპზე დაფარული, მაგრამ იმისათვის, რომ ქვეყანა კარგად განვითარდეს და ისეთი დემოკრატია გქონდეს, როგორც გვინდა რომ გქონდეს საქართველოში, ნახევარი სკოლების ამას არ ეყოფა, ეს უნდა იყოს სრულად საქართველოს მომავლის თაობა. აი, სწორედ აქ უნდა დაგისვათ ეს კითხვა, რატომ სჭირდება დღეს საქართველოს სამოქალაქო განათლება. ეს თემა გავშალოთ თქვენი კომპეტენტური ნარატივით. ძალიან ბევრს დღეს ლაპარაკობენ საქართველოში დემოკრატიაზე. რა არის დემოკრატია? ძალიან მარტივად რო ვთქვათ, დემოკრატია არის მმართველობა ხალხის მიერ. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვყავდეს ინფორმირებული და სამოქალაქო პროცესებში ჩაბმული მოსახლეობა. თუ კი მოსახლეობა სთხოვს მთავრობას, პროგრესს, სთხოვს მთავრობას მისი უფლებების დაცვას, სთხოვს მთავრობას დასაქმებას, ვთქვათ, ზრუნვას გარემოზე, რაც ძალიან აქტუალურია მაგალითად დღეს საქართველოში და ასე შემდეგ მრავალ სხვა საკითხს და წინსვლას მოითხოვს მთავრობისგან, შესაბამისად ასეთი მოსახლეობა აუცილებლად მიიღებს უკეთეს ქვეყანას. აი, სწორედ ამის დაძლევაზეა ლაპარაკი, რომ ადრე ხომ იყო გულგრილი დამოკიდებულება. ჩვენ თაობაში, ჩვენამდე თაობაში, მე რა შუაში ვარ დამოკიდებულება იყო. მოსწლია იმას, ვინც თქვათ საზოგადოებრივი საქმეებით და რაღაც ესეთი აქტივობებით არის დაკავებული, ხო? ახლა იცვლება ეს მენტალიტეტი. აი დღევანდელ მოზარდებში, დღევანდელ მომავალ თაობაში ძალიან იცვლება ეს მენტალიტეტი. ამისათვის საჭიროა რომ ვასწავლოთ, როგორ ითანამშრომლოს გადაწყვეტილების მიღებ პირებთან. მაგალითად, დაინახა ხო, რომ ნაგავი არ გადის მისი სოფლიდან. იმ წუთში შეხვედრა მოითხოვოს გამგებელთან, დაწეროს წერილი, მობილიზება გაუწიოს, იგივე ინტერესების მქონე სხვა მოსახლეობას, ამ შეხვედრაზე წარმოუდგინოს ეს პრობლემა და დაანახოს მას, რომ ეს არის მოსახლეობა, რომელიც მოითხოვს უკეთესობას. ასეთი უამრავი მაგალითი გვაქვს, რომ გააუმჯობესეს მოსწავლეებმა, ჩვენ ძალიან პატარები გონია, ამ დროს ისინი ასეთ პატარები არ არიან. ძალიან ბევრი საქმის გაკეთება შეუძლიათ. მოზარდებს თურმე შეუძლიათ ძალიან ბევრი საქმის გაკეთება, იმიტომ რომ არიან საოცრად მოტივირებულები და დაცილებით მეტად ოპტიმისტები, ვიდრე ჩვენ ვართ, იმიტომ რომ მათ შეიძლება ბევრი დამარცხება ჯერ არ უგემიათ და როდესაც ამ პატარ-პატარა წარმატებებზე გადიან, მაგალითად, ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელი დაიხაზა მათი სკოლის წინ, მათი მოთხოვნის საფუძველზე, სოფელს ნაგვის მანქანა დაენიშნა. ბევრი სასარგებლო საქმე, რომელიც მოტივაციას მატებს ნებისმიერ ახალგაზრდას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის მომავალი თაობა, რომელიც ააშენებს და კიდევ უფრო გააძლიერებს სახელმწიფოს. ვიცით, რომ სკოლებში შექმნილია სასკოლო სამოქალაქო კლუბები. რა თემებზე მუშაობენ ძირითადად სამოქალაქო კლუბებში? ყველა იმ თემაზე, რომელიც მათთვის, მათი ასაკისთვის, მათი უშუალო გარემოსთვის არის აქტუალური. დაწყებული, ეს შეიძლება იყოს საკუთარ სოფელში არსებული რესურსების პოპულარიზაცია. აი მაგალითად, ლენტეხის მუნიციპალიტეტში ხოფურში ყოფილა მინერალური წყალი. საქართველოს დიდმა ნაწილმა ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. და ბავშვებმა თქვეს, რომ ჩვენ გვაქვს ეს ბუნებრივი სიმდიდრე და ითანამშრომლეს სპეციალურ სააგენტოსთან ამ წყლის შემცველობის ტესტები ჩაატარებინეს და საბოლოო ჯამში გამგეობასთან ითანამშრომლეს, რომ წყალთან მისასვლელი ბილიკები გალამაზდეს, მოწესრიგდეს იქ პატარა ინფრასტრუქტურა და ასევე მისათითებლად რომ აბრა დაეკიდოს, რომ აი ტურისტს, რომელიც გზაზეა, შეძლოს მივიდეს და დააგემოვნოს ეს მინერალური წყალი. დაინტერესებული ტურისტის ბევრი იქნება ამ დროს. რა თქმა უნდა და აი ესეთი პატარა საქმეებით ცდილობენ, რომ რაც მათთვის აქტუალურია, ის უკეთესობისკენ შეცვალონ. აი ახლა ძალიან ბევრია ინტერესის სფერო, მაგალითად ზალადობა, თანატოლებს შორის. კი ბატონო, ამ კითხვაზე აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება. თუ მიაჩნიათ აქტუალური სწორედ ეს თემა ჩაგვრა ახალგაზრდებს. ხშირად ახლა დამკვიდრდა უცხოური ტერმინი ბულინგი, რეალურად ეს არის ჩაგვრა თანატოლებს შორის, სასკოლო ბულინგი, მეტი არაფერია თუ არა თანატოლებს შორის ჩაგვრა. და
თვითონ აირჩიეს, თვითონ შეისწავლეს ეს პრობლემა. აი მაგალითად არის თუ არა ჩვენ სკოლაში ბულინგი, შეისწავლეს, ესეთი კვლევა ჩაატარეს, თანატოლები გამოკითხეს, ანონიმური იყო პასუხები, მერე სტატისტიკა დააჯამეს, ფსიქოლოგი მოიწვიეს და ისაუბრეს იმაზე, რომ როგორ შეიძლება რომ სიტუაცია შევცვალოთ უკეთესობისკენ. ბულინგის ამოძირკვა დღევანდელ რეალობაში არის აბსურდი, იმიტომ რომ ადამიანური ბუნების ნაწილია ეს ჩაგვრა. მოზრდილებიც ალბათ ერთმანეთს ჩაგრავთ ხოლმე ფსიქოლოგიურად. გარკვეულ მიმართულებაში. რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ შეამცირო ძალიანაც შესაძლებელია და ჩვენ ფილმიც გავაკეთეთ ბულინგზე და იქ არის ქართული რეალობიდან გამომდინარე ჩვენ ახალგაზრდებს რა შეუძლიათ გააკეთონ, ხო? აქ არის შემსწრეების ინსტიტუტზე ლაპარაკი. ანუ ჩაგვრელი ერთია ხოლმე კლასში, აი ყოჩები რო არიან. და თქვა არის მსხვერპლი, ვიღაც ყავს ამოჩემებული, მაგრამ არსებობს შემსწრეები, ანუ უმრავლესობას შეადგენენ შემსწრეები, რომლებსაც შეუძლიათ რომ შეაჩერონ იმით, რომ არ აყვნენ, არ მიიჩნიონ ის ავტორიტეტად და ქვეცნობიერად ტაში არ დაუკრან, შეიძლება ეს ეტაში არ დაუკრან, მაგრამ მისი გავლენის ქვეშ არ მოექცნენ მისი გავლენის ქვეშ და გააკეთონ შეტყობინება. ანუ ბულინგის ალგორითმია ესეთი თანამედროვე და თვითონ ბავშვებმაც მიაგნეს ამას, რომ არ აყვენ ჩაგვრელს, ჩაგროლს უთხარი მე შენთან ვარ და გააკეთე შეტყობინება. გააკეთე შეტყობინება შეიძლება იყოს შეტყობინება მშობელთან, სკოლის ადმინისტრაციაში, მასწავლებელთან და ასე შემდეგ. და აქ გამოიკვეთა ჩვენი კულტურული თავისებურებისთვის დამახასიათებელი საკითხი, რომ ხომ არ ჩავუშვებო. კი ბატონო, ეს ფრაზა ხშირად ის. ეს ფრაზა იყო და მეორე ფრაზა იყო ასეთი, რომ მე რო ვთქვათ ჩაგვრელს უთხრა, იმიტომ რომ ხა უცხოურ ალგორითმებში ისიც არის, რომ უთხარი შეჩერდი. ბავშვებმა თქვეს მე, როდესაც ძალიან გაიხსნენ ამ საკითხის განხილვაში, რომ შენ თუ ეთქვი შეჩერდი, შეიძლება შენზე გამოვიდეს მე ის აგრესია და ამის ეშინიათ, მაგრამ ეხა ერიდებოდათ ბიჭები არიან, თქვათ, მოზარდები არიან. ხლამაღლა ამას საუბარი ერიდებოდათ და მე უკვე ჩვენ ამის ადაპტაცია გავაკეთეთ საქართველოს რეალობიდან გამომდინარე. შენ შეიძლება მას ხელჩართულად არ დაუპირისპირდე, მას უშუალოდ არაფერი არ თქვა, მაგრამ აგრძნობინე რომ ის ნათქვამზე არ გეცინება, რომ ის შენთვის არ არის ავტორიტეტი და იმას კი ვისაც ჩაგრავს აგრძნობინე რომ მე შენთან ვარ. ანუ არ გარიყო იზოლაციაში არ მოაქცია. ამით ძალიან დაასუსტებ რეალურად ზეგავლენას. ჩვენ დაუსრულებლად შეგვიძლია ამ თემაზე საუბარი და ჩვენ არაერთხელ ვიქნებით, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ქალების ნარატივის სერიალში, არამედ სხვადასხვა გადაცემაში სტუმარ მასპინძლის ამპლუაში, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო დიალოგია თქვენთან განსახილველი და ერთი გადაცემის ფორმატი ამის საშუალებას არ გვაძლევს. რეგიონების და დედაქალაქის სკოლების შედარება მინდა მოვახდინო, როგორც ვიცი, რეგიონებშიც აქტიურად ხართ ჩართული სწორედ ამ პროგრამით, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქმნება, თავადაც ახსენეთ. ახლა რა პრობლემები იკვეთება რეგიონების და დედაქალაქის სკოლებში სხვაობის თვალსაზრისით რომ განვიხილოთ? სად უფრო რომელი მეტად წამოწეული პრობლემაა? არაჩვეულებრივი შეკითხვა იყო, დავიწყებ იქიდან, რომ რეგიონებში გაცილებით უფრო იგრძნობა мотиваცია ახალგაზრდების. ეს ყველაფერი ხომ მოხალისეობრივი საქმიანობა, ანუ სამოქალაქო კლუბში უნდა გაწევრიანდება მოსწავლეს, უნდა არ გაწევრიანდება, ადგილობრივ თვითმმართველობასთან პრობლემის შესახებ სასაუბროდ უნდა მივა, უნდა არ მივა, ხო? ამას მას რა თქმა უნდა არავინ არ დააძალებს. რეგიონებში არიან უფრო мотивირებულები მოსწავლეები. შესაძლებელია ის იმიტომაც ხდება, რომ უფრო მეტი გართობა დასვანების საშუალება აქვთ დედაქალაქის ბავშვებს. შეიძლება ამიტომაც ხდება. იქ არიან გაცილებით უფრო შემართულები, გაცილებით უფრო мотивირებულები და შესაბამისად შედეგებიც არის ძალიან თვალსაჩინო. აი მაგალითად იყო ესეთი შემთხვევა ბათუმის ერთ-ერთ სკოლაში, რომ ჯანსაღკვებაზე კვლევა ჩაატარეს მოსწავლეებმა და შემდეგ კაფეტერიიდან ამოაღებინეს ისეთი საკვები, რომელიც ბევრ კონსერვანტებს შეიცავს და უთხრეს, რომ მოდით ჩავანაცვლოთ უფრო ჯამრთელი საჭმელი და სკოლის ადმინისტრაცია დიდი სიამოვნებით დათანხმდა ამაზე, მომწოდებლებს ესაუბრა ამასთან დაკავშირებით და შეზღუდვები დაუწეს. ანუ აღარ შემოქონდათ ის იმდენი მავნებელი გაზიანი სასმელები და ასე შემდეგ. მართლა იცვლება მენტალიტეტი, როცა ადამიანი თვითონ ცდილობს. ეხლა თუ ზემოდან არის ნაკარნახევი, ეს სხვა შემთხვევა. ამიტომ კეთებით სწავლება ქვია ამ ჩვენ მეთოდიკას. რასაც ჩვენ ვაკეთებთ. სურვილს აჩენთ და ბადებს და мотиваციას ზრდით, ეს არის. თვითონ მას რაც უნდა გაცნობიერებული უნდა ქონდეს მისი მიღწევაა და აი მისი მოძრაობა ამ პრობლემის გადასაჭრელად და არა ის რომ ვიღაცამ ზევიდან უკარნახა რომ აი შენ ასეთი მოქალაქე უნდა იყო, ეს არაფერი არ გამოვა. და რა არის შემდეგი ნაბიჯი? მიმდინარე პროექტი ის რაც არ ვიცით.
ჩვენ გვინდა რომ მეტი სკოლა დავფაროთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი უკვე კვლევა არის და არის დადებითი ტენდენციები, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოება 7 და 5 წელიწადში არ შეიქმნება. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა თუ არ იფიქრებს დემოკრატიულად, ვერ გავხდებით ნამდვილად დემოკრატიულები. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო თუ ისევ გააგრძელებს მხარდაჭერას და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსგან არის ძალიან დიდი მხარდაჭერა და ხელშეწყობა, ჩვენ იმედი გვაქვს რომ მოვახერხებთ რომ ეხა იმ სკოლებში შევიდეთ, სადაც ჯერ არ ყოფილვართ და იმ ბავშვებს, იმ მასწავლებლებსაც მივცეთ ესეთი დიდი შანსი. აი ერთ მაგალითს გეტყვით, მასწავლებლის ეროვნული ჯილდო პირველად ჩატარდა საქართველოში სულ ცოტა ხნის წინ, მასწავლებლის დღეზე 5 ოქტომბერს დაჯილდოვდა საქართველოში პირველი მფლობელი ამ ჯილდოსი, ეს არის ლადო აფხაზავა, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ჩიბათის, სოფელ ჩიბათის სამოქალაქო განათლების პედაგოგი. და აი ეს ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ჩვენი საზოგადოების მოთხოვნა დაგვეთა, გაცნობიერებული მოთხოვნა უკვე იქითკენ არის, რომ დავაფასოთ ის ადამიანები, რომლებიც მარტო პირადზე კი არ ზრუნავენ, არამედ ჩვენ საერთო სარგებელზე ზრუნავენ და ამასვე ასწავლიან თავიანთ მოსწავლეებს. აი ეს მასწავლებელი გლობალურ, ანუ საერთაშორისო მასწავლებლის ჯილდოს კონკურსში მიიღებს და წარმოადგენს საქართველოს. თქვენ საერთაშორისო გამოცდილება გაქვთ ამერიკაში სწავლობდით, როგორც ვიცი, ამდენად აუცილებელია საერთაშორისო განათლება და სწორედ იმ მნიშვნელოვანი ხაზის გამოყენება, რომელიც ისწავლეთ იქ ამ წლების განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ადაპტაცია საქართველოს რეალობასთან. საერთოდ დასავლური განათლების პრინციპიდან მოდის კეთებით სწავლება, ანუ რაზეც მე ვისაუბრე, უზარმაზარი აქცენტი სამოქალაქო განათლებაში, ეს არის პროექტული სწავლება. ანუ ჩვენ რო ვისწავლით რაღაც თეორიას, აი მაგალითად რატომ არის ჩაგვრა ცუდი, ხო? მე ამაზე უნდა გავაკეთოთ კვლევა, ამაზე უნდა მოიწვიონ მოსწავლეებმა სტუმარი, შეიძლება გააკეთონ ინსცენირება, შეიძლება წავიდნენ და ნახონ როგორ მუშაობენ ის ორგანიზაციები ყოველდღიურად, რომლებიც აი სწორედ ამ საკითხების მოგვარებაზე მუშაობენ, კეთებით სწავლება არის ყველაზე ეფექტიანი. აი მე დასავლური განათლებიდან ამ ხაზს ნამდვილად გამოვყოფდი, რომელიც საქართველოშიც აიტაცებს ნებისმიერი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელსაც კი აზიარებ ამ მიდგომას. ავიტაცეთ ქალების ნარატივით ნებისმიერი თქვენი რჩევა და მნიშვნელოვანი მიმართულება, ის ნაბიჯი, რომელიც გვახარებს, ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ძალიან საინტერესო და საჭირო დიალოგისთვის, რომელიც გაგრძელდება იმედია ქალების ნარატივის ფარგლებში. ამის დიდი მეც ვიტოვებ. მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი, არაჩვეულებრივი რესპონდენტი, რომელსაც უღრმეს მადლობას ვუხდით საინტერესო დიალოგისთვის. რამდენიმე წუთში, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და გველოდით. კომპანიის წარმატება მოკლე ხანში და სასარგებლო მიმართულებები ესთეტიკური მედიცინის ცენტრში განვითარების ეტაპები დერმას ფარგლებში ნარატივით განვიხილოთ. ესთეტიკური მედიცინის ცენტრის დერმა დამფუძნებელი სალი სურგულაძე გადაცემის სტუმარია. სალი, მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გარდა დერმას მე ვფიქრობ, რომ სხვა მიმართულებებიც გვაქვს ჩვენ განსახილველი, რომელიც სულ ახლახანს დაარსეთ, არ ჩერდება სალი ვიტყოდი ასე სხვა ბიზნეს მიმართულებაში, თუმცა დავიწყოთ საწყისიდან. როგორ მოხდა სალი მედიცინაში? ვიცი რომ ოჯახის წევრები ემსახურებიან მედიცინას უკვე წლების განმავლობაში. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ესთეტიკური მედიცინის ცენტრი დერმა დავაარსე 2012 წელს. ზოგადად დედა არის ესეთი წამყვანი დერმატოკოსმეტოლოგი და გაჩნდა აქედან იდეა, რომ რაღაც ჩვენი კომპანია გაგვეკეთებინა. მაგრამ ისევ აღმოჩნდა, რომ ეს ძალიან პატარა ვიყავი 22 წლის. ნამდვილად. ამ ხელა ბიზნესის ჩასაბარებლად. კი, ძალიან ისეთი რთული პერიოდი იყო, კონკურენცია იყო. და რაღაცა ცოტა გაოგნებული ვიყავი, რა უნდა გამეკეთებინა 22 წლის ასაკში არასდროს არ მქონია ესე ბიზნესში ჩახედული არ ყოფილიყავ, მაგრამ როგორღაც ჩემი პროფესია დამეხმარა ამაში, პროფესიით იურისტი ვარ და ძალიან ისეთი ვარ, ყველაფერს თუ მოვკიდებ ხელს, ბოლომდე მიმყავს საქმე. თუმცა სამედიცინოზე 1 წლის განმავლობაში მაინც გქონდათ რაღაც სახის გამოცდილება, როგორც ვიცი, სწავლობდით, ხო? მშობლების თხოვნით. მშობლების მოთხოვნიდან გამომდინარე 1 წელი
ეს მთელი გამოცდებით ჩაბაბარე საკმაოდ რთული იყო მოგეხსენება სამედიცინოზე ჩაბარება, მაგრამ ეს მაინც ბავშვობიდან მინდოდა სამართალმცოდნე ყოფილიყავი და ესე მე უკვე საკუთარი არჩევანი გაიტანეთ ბოლომდე როგორც გჩვევიათ ხოლმე. კონკურენცია ახსენეთ სალი, რამდენად დიდია კონკურენცია დღეს ბაზარზე და რამდენად დიდი мотиваტორია ეს თქვენთვის. რა არის განსაკუთრებული ნიშა დერმას შემთხვევაში? ზოგადად კონკურენცია, რა თქმა უნდა, იზრდება, ძალიან ბევრი კლინიკა იხსნება, მაგრამ იცით რა არის, როცა უკვე ხარისხზე ხარ ორიენტირებული, ყავს გამოცდილი და კარგი სპეციალისტები, იქ უკვე ნაკლებად გადარდებს, ესე რომ ვთქვათ, რამდენი კომპანია გაიხსნება, მაგრამ ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მუდმივად ვართ ხარისხზე ორიენტირებული, ჩვენთან მოსული პაციენტი იცის, რომ ჩვენთან ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, კომფორტული გარემო ხვდებათ, ავიღოთ აპარატურა. აპარატურა ყოველთვის გვაქვს მსოფლიო წამყვანი ქვეყნებიდან ეს საუკეთესო შერჩეული და პრეპარატები ყველაფერი ანუ განვითარებას მისდევთ კვალ და კვალ. რა თქმა უნდა არ ჩამორჩებით, მუდმივად გვაქვს უცხოელ კოლეგებთან კონსულტაციები, რაიმე ინოვაცია თუ ინერგება, აუცილებლად შემოგვაქვს დერმასში, ეხლა შემიძლია თქვენს ნებართვით დავაანონსო. ახალი უახლესი აპარატურა გვაქვს, ULF თერაპია, ესეთი აპარატი არის, რომელიც ესე იგი ქირურგიული ჩარევის გარეშე ლიპოსაქციის შემცვლელი არის. და ძალიან კი. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე გითხარით ახლა საინტერესო რჩევაც. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხა როგორც მოგეხსენებათ ლიპოსაქცია ქირურგიული ჩარევით ხდება და შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემა თქვათ არასასიამოვნო პროცესი. აქ რამოდენიმე ნახევარ 1 საათში სრულიად დგებით ადამიანია და დაახლოე მაშინ მიდიხართ სამსახურში. მაშინვე უკვე ჩანს შედეგი, მაგრამ საბოლოო შედეგი თვე ნახევარში დგება. ეხლა გაგიმხელთ, ესე იგი პირველად მე საერთოდ რაც კი რამ სიახლე შემოგვაქვს, პირველ რიგში ჩემ თავზე ვიკეთებ. იმიტომ რომ კი, მე უკვე თავმად შემიძლია შევთავაზოთ ჩვენს პაციენტს, რომ გამოცდილი მაქვს, რადგან მე მომეწონა, მე რაღაცა ეს ყველაფერი კარგად. გამოსცადეთ ეს ახალი აპარატი. რა თქმა უნდა, გამოვცადე, ხო გეტყვით. სასიამოვნო პროცესია? თავმიმტკივნეულოა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე ცოტა ტკივილთან მიმართებაში ეს უცუდად ვარ და არ მიყვარს ეს მტკივნეული. არ მეგობრობთ, არ მეგობრობ, დიახ და არავის უყვარს ამასთან შეგუება, თუმცა სილამაზე მაინც მოითხოვს და გვიწევს რა თქმა უნდა უამრავი რამ გავიკეთოთ. გამოვცადე, გავიკეთე ეს პროცედურა და მე აღნიშნო რომ 5 კილო მოვიმატე ახლა ამპულპრეში და მუცლის ზონაზე საერთოდ გრამიც კი არ მომხმატებული. იცით რა აქვს, როგორც ლიპოსაქციის შემთხვევაში ცხიმი უკვე აღარ დგება საერთოდ. რა საინტერესო. ძალიან საინტერესო ეს არის. მომხმარებელი უკვე აქტიურადაა მომართული. უკვე ძალიან ბევრი მომხმარებელი მივიღეთ და ძალიან კარგი შედეგები გვაქვს და ამას ძალიან დიდი სიამაყით ვაცხადებ, იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ ნოვატორები ვართ. ეს არის საფასო პოლიტიკა როგორია თქვენთან კლინიკაში? საშუალო? კი. საშუალო მომხმარებელზე საშუალო მომხმარებელზეც გვაქვს გათვლილი და რა თქმა უნდა გვაქვს კოსმეტოლოგიური პროცედურები საკმაოდ ძვირი ღირს. ჩვენ ესე იგი ძალიან მაქსიმალურად ვეცადეთ რომ ყველა სფერო შემოგვეყვანა. გვაქვს კოსმეტოლოგიური ხაზი, გვაქვს ლაზერული ტექნოლოგიები, სილამაზის სალონი დავამატეთ, იმიტომ რომ რადგან მოდიან ჩვენთან მომხმარებლები მაქსიმალურად გალამაზებულები რომ გავუშვათ. კომფორტი რა თქმა უნდა. ყველაფერი ხდება ადგილზე. რა თქმა უნდა, ყველაფერი ხდება ადგილზე. ასევე სპა პროცედურებიც გვაქვს და მაქსიმალურად ვწვრთნავთ მათ გალამაზებაზე, ფორმაში ჩადგომაზე და რა ვიცი, ყველაფერი. ქართული ბრენდის დღისთვის ემზადებით, როგორც ვიცი, შარშან დაჯილდოვებით. შარშან დიახ, ეს ძალიან ისეთი კარგი ღონისძიება არის, ძალიან მიყვარს. ხარისხიდან დობა მივიღეთ და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და ამით ვამაყობთ ძალიან. წელსაც, როგორც ვიცით, ვიქნებით ერთ-ერთი ნომინანტი და ძალიან დიდი ელოდებით. რა თქმა უნდა, ველოდებით. შედეგს, იმიტომ რომ ეს უფრო მეტი мотиваცია ალბათ და უნდა იყოს მსგავსი ღონისძიებები. უკვე ისეთ კომპანიებთან რომ იქნები წარდგენილი, როგორც არის სხვა ეს ხარისხის მატარებელი, ჩვენთვისაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ძალიან. ქველმოქმედებასაც როგორც ვიცი დიდი როლი აქვს თქვენ სამუშაო განრიგში და გრაფიკში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პატარა ასაკში დაიწყეთ ბიზნესის კეთება და სულ რამდენიმე წელია დერმა არსებობს, უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ქულები დაიწერა, შეიძლება ასე ითქვას. კი, სიმაყით მინდა ვთქვა, რომ დერმა ერთ-ერთი წამყვანი კლინიკა არის დღესდღეობით საქართველოში. ვამპირებთ ფილიალები გაახსნათ, ეს პირველად ვაშკარებ თქვენთან გადაცემაში. ექსკლუზივი ქალების ნარატივში. რა თქმა უნდა, ექსკლუზივი აუცილებლად ვაპირებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს თბილისის გარეთაც და მოთხოვნა არის ძალიან დიდი. ქველმოქმედებას რაც შეეხება, ბავშვობის ოცნება იყო, რომ როგორ მე რაღაცა ისეთ გამეკეთებინა, ცოტათი მაინც შემძლებოდა დავხმარებოდი და უკვე არაერთი საქველმოქმედო საღამო მაქვს გაკეთებული და არაერთ ოჯახს ვარ დახმარებული, მაგრამ ეს ძალიან მინდა რომ უკვე ყოველთვიური, ყოველკვირეული გახდეს ეს ჩემი აქტივობა და ჩართულობა. ეხლა უკვე საახალწლოდ რამოდენიმე პატარას გავახარებთ და ეს ჩემთვის არის პროექტი ძალიან დიდი. ჩვენ ჩავერთვებით ამ პროცესში, აუცილებლად გავაშუქებთ. ძალიან დიდი მადლობა ამ სწორედ ამ
საქართველოს მქონდა ხაზისთვის, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა ნებისმიერი კომპანიის და ძალიან კარგია რომ თქვენ ხართ სწორედ ამაზე მოტივირებული. აქცია ამინდის პროგნოზის მიხედვით ბევრი კრეატივი მახსოვს მე თქვენ კომპანიის ფარგლებში, რას ნიშნავს ბოლოსკენ უნდა ამიხსნათ აუცილებლად აქცია ამინდის პროგნოზის მიხედვით. სალი. ეს იგი აქცია ეს ძალიან ორიგინალური იდეა გაჩნდა. ძალიან მაქვს ეს რაღაცა ახალი რაღაცები მიზიდავს, რაღაცა უცხო რაღაცა რომ შემოვიტანო, ძალიან მინდა ეს რაღაცები და გაჩნდა ეს იდეა ამინდის პროგნოზის მიხედვით ფასდაკლებები. თან ორმაგი ფასდაკლებები გვაქვს, ეს ძალიან ხშირად გვაქვს აქციები, იმიტომ რომ მომხმარებლებმა რომ შეძლონ, გაიკეთონ ჩვენთან, ანუ ხელმისაწვდომი რო იყოს. ამ ფასდაკლებებს კიდევ ვაკლებთ, აი მაგალითად ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი ავიღოთ, გამოვაცხადებთ. და არის მზიანი ამინდი. არის მზიანი ამინდი, არის 25 გრადუსი, 20 გრადუსი. ამ ფასდაკლებას კიდევ აკლდება ეს 20%, 25, რაც იქნება იმიტომ რომ მზიანი ამინდია. იმიტომ რომ მზიანი ამინდია. არაჩვეულებრივი აქცია, პოზიტიური. კი, ძალიან ელოდებიან, რაღაცა ძალიან ჩართულებიან. სალი, როდესაც თქვი რომ არ ჩერდება სალი თქო, სალი სურგულაძე ბიზნესს დაიწყო 22 წლის ასაკში, ჯერ გაურკვევლობის ასაკში იყო, თუმცა მარტივად გაერკვა და გადაწყვიტა რომ კიდევ სხვადასხვა ბიზნესები ჩემოემატებინა მის არეალში. ეს რუმი მინდა ვახსენო, საინფორმაციო პორტალი, რომელიც ახლახანს ჩაეშვა, სულ რაღაც 1 წელია, რას გულისხმობს ეს და დაგემშვიდობებით ამ ეტაპისთვის. კომპანია ეს რომი, ეს არის საინფორმაციო ანალიტიკური პორტალი და ამავდროულად უზრუნველყოფთ გაყიდვებს კომპანიების. ჩვენს პორტალში გაერთიანებული არის ყველას წამყვანი ბრენდის კომპანია, ხარისზე გვაქვს ძალიან გამახვილებული ყურადღება და ძირითადად ამ ხარისხის მატარებელ კომპანიებთან ვურთიერთობთ, ანუ დაბალ სეგმენტზე არ მუშაობთ, იმიტომ რომ ცოტა არის ჩვენთან, მე ვფიქრობ, ირგვლივ რამე ისეთი, რომელიც მხოლოდ ხარისხიან კომპანიებს ემსახურება და ამიტომ ესე იმედია, რომ წარმატებებს ამ კომპანიაშიც მივაღწევ. იმედია, რომ წარმატებებს მიაღწევ ამ კომპანიაშიც, ცხადია, არ გაჩერდები და წინ გადადგმულ ნაბიჯებს გააგრძელებ და ქალების ნარატივში გაერთიანები აქტიურად. ეს არის აუცილებელი. სალი სურგულაძე, ესთეტიკური მედიცინის ცენტრი დერმას დამფუძნებელი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში ხვდებით ერთმანეთს ხვალ 4 შაბათ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემების განსახილვად. საინტერესო სამშაბათს გისურვებთ ბედნიერად.